თავი მეოცე კვირის პირველ დღეს გარიჟრაშზე როცა ჯერ კიდევ ბნელოდა მივიდა მარიამ მაგდალინელის სამარხთან და დაინახა რომ ლოდი გადაეგორებინათ სამარხიდან სირბილით მივიდა სიმონ პეტრესა და სხვა მოწაფესთან რომელიც უყვარდა იესოს და უთხრა უფალი წაუღიათ სამარხიდან და არ ვიცით სად დაასვენეს მაშინ გამოვიდნენ პეტრე და სხვა მოწაფე და გაიქცნენ სამარხისკენ. ორივენი ერთად მირბოდნენ, მაგრამ მეორე მოწაფემ გაუსწრო პეტრეს და პირველი მივიდა სამარხთან. დაიხარა და ძირს დატოვებული ტილოები დაინახა, მაგრამ შიგნით არ შესულა. მოვიდა სიმონ პეტრეც, სამარხში შევიდა და დაწყობილი ტილოები დაინახა. ხოლო სუდარა, რომელიც თავზე ჰქონდა შემოხვეული, ტილოებთან არ იყო, არამედ ცალკე იყო დახვეული. მაშინ შევიდა სხვა მოწაფეც, პირველი რომ მივიდა სამარხთან. იხილა და ირწმუნა, რადგან ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდნენ წერილიდან, რომ კუდრეთით უნდა აღმდგარიყო იგი. და კვლავ თავ-თავის სახლებში წავიდნენ მოწაფენი. მარიამი კი იდგა სამარხის გარეთ და ტიროდა. მომტირალი დაიხარა, რომ სამარხში შეეხედა და თეთრებში მსხდომი ორი ანგელოზი დაინახა. ერთი თავთით, ხოლო მეორე ფერხთით იმ ადგილას, სადაც იესოს ცხედარი ესვენა. უთხრეს, დედაკაცო, რატომ სტირი? მიუგო, ჩემი უფალი წაიღეს და არ ვიცი სად დაასვენეს. ეს რომ თქვა, უკან შებრუნდა და იქვე მდგარი იესო დაინახა, მაგრამ ვერ იცნო, რომ იესო იყო. ჰკითხა იესომ, დედაკაცო, რატომ სტირი? ვის ეძებ? მარიამს მებაღე ეგონა და უთხრა, ბატონო, თუ შენ წაიღე, მითხარი სად დაასვენე და მე წამოვიღებ. უთხრა იესო, მარიამ, შებრუნდა და ებრაულად თქვა, რაბუნი, როგორც უწოდებდნენ მოძღვარს. ეუბნება მას იესო, არ შემეხო, ვინაიდან ჯერ არ ავსულვარ მამასთან. წადი და ჩემს ძმებს უთხარი, მე ავდივარ ჩემს მამასთან და თქვენს მამასთან, ჩემს ღმერთთან და თქვენს ღმერთთან. მივიდა მარიამ მაგდალინელი და აუწყა მოწაფეებს, რომ იხილა უფალი და ესუთხრა მას. იმავე დღეს, საღამოჟამს, კვირის პირველ დღეს, იესო იუდეველთა შიშით კარჩაკეტილში მსხდარ მოწაფეებთან მოვიდა. შუაში დადგა და უთხრა მათ: „მშვიდობა თქვენდა.“ ეს რომ თქვა, ხელები და ფერდი უჩვენა მათ და გაიხარეს მოწაფეებმა უფლის ხილვით. ხელახლა უთხრა მათ იესომ: მშვიდობა თქვენდა. როგორც მე მომავლინა მამამ, მეც ისე მიგავლეთ თქვენ. ეს რომ თქვა, შეუბერა და თქვა: მიიღეთ სული წმიდა. ვისაც მიუტევებთ ცოდვებს, მიეტევებათ. ვისაც დაუკავებთ, დაეკავებათ. თომა, 1:12-თაგანი, ტყუპის ცალად წოდებული, იესოს მოსვლისას არ იყო მათთან. უთხრეს მას დანარჩენმა მოწაფეებმა: ჩვენ ვიხილეთ უფალი. მან კი თქვა: სანამ მის ხელებში ნალურსმევს არ ვნახავ და ნალურსმევში თიც არ ჩავყობ, მის ფერჩი კი ხელს არ ვიწამებ. რვა დღის შემდეგ კვლავში მიყვნენ მოწაფენი, თომაც მათთან ერთად იყო. კარჩაკეტილში მოვიდა იესო, შუაში დადგა და თქვა: მშვიდობა თქვენდა. შემდეგ თომას უთხრა: გამოიწოდე შენი თითი და ნახე ჩემი ხელები. გამოიწოდე შენი ხელი და ჩადე ჩემს ფერდში. ურწმუნო კინო იქნები, მორწმუნე იყავ. მიუგო თომამ და უთხრა მას: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. უთხრა მას იესომ: შენ მირწმუნე იმიტომ, რომ მიხილე. ნეტარ არიან ისინი, ვისაც არ ვუნახივარ და მირწმუნეს. მოწაფეების წინაშე ბევრი სხვა ნიშანიც მოიმოქმედა იესომ, რაც ამ წიგში არ დაწერილა. ეს კი დაიწერა, რათა ირწმუნონ, რომ იესო არის ქრისტე, ძე ღმერთისა, და რათა მორწმუნეებს სიცოცხლე გქონდეთ მის სახელში.